Ფილმში დაბის დაბუნდით პირდაპირ ეთერში გრძელდება დილის პალიტრა და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემით გიბრუნდებით. 11 თებერვალი 112-ის დღეა. შესაბამისად დღევანდელი ეთერი ვერ ჩაივლიდა ისე, რომ ამ თემისთვის არ დაგვეთმო დრო და შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის დირექტორი გახლავთ ჩვენთან სტუმრად, გიორგი არსოშვილი. დიდი მშვიდობის, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. Ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ემსახურებით და ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი საკმაოდ დიდ მასშტაბებზე გადის. Და ერთ-ერთი ყველაზე საპასუხისმგებლო საქმეა, ჩვენ კადრს მიღმაც საუბრობდით, აი თამთასაც არაერთხელ ქონია შემთხვევა, როდესაც 112-ის დახმარება გამოუყენებია. Ძალიან ბევრ დახმარების ცენტრს მოიცავს, ხო, რეალურად და ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს 112-ს. Მოდით თავდაპირველად მაყურებელს განვმარტოთ, რას ემსახურება რეალურად 112. კი ბატონო, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს. მინდა აღვნიშნო, რომ საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი, ეს არის ცენტრი, რომელიც ემსახურება საზოგადოებრივ უსაფრთხოებას, უპირველეს ყოვლისა ემსახურება კრიზისული სიტუაციების მართვას და ასევე აღსანიშნავი არის, რომ ჩვენთვის უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტი არის ასევე საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება. მოგეხსენებათ, რომ 2020 წლიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს ფარგლებში ორი ცენტრი, ერთობლივი ოპერაციების ცენტრი და 112 გაერთიანდა და ჩამოყალიბდა საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112, რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია ასევე საზოგადოებრივი უსაფრთხოების გამტკიცების გარდა გახლავთ საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება. ამ მხრივ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ვავითარებთ ვიდეო სამეთვალყურეო სისტემებს ქვეყნის მასშტაბით, რაც თავისთავად დადებითად აისახება საგზაო უსაფრთხოების გამტკიცებაზე. ასევე ერთ-ერთი მიმართულება ჩვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო გახლავთ ოჯახური ძალადობის პრევენცია. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის და მე სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ 2020 წელი მოგეხსენებათ, ერთ-ერთი ურთულესი წელი იყო პანდემიიდან გამომდინარე და ამ ყველაფრის მიუხედავად ჩვენ შევძელით და დავნერგეთ თანამედროვე ტექნოლოგიები ოჯახური ძალადობის კონტროლის მიზნით, რაც გამოიხატება ელექტრონულ მონიტორინგში. კი ბატონო. და მობილური აპლიკაცია შეიქმნა, ხო? როგორც ვიცი. კი ბატონო, მოგახსენებთ ამაზეც, მინდა მობილურ აპლიკაციასთან დაკავშირებით რამოდენიმე სიტყვით აღვნიშნო, რომ ეს არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი 112-თან დაკავშირების. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის ინსტრუმენტები 112-თან დაკავშირების. ეს არის პირველ ყოვლისა ეგრეთ წოდებული ქალაქის ტელეფონი, რომელთაც მოქალაქეებს შეუძლიათ ჩვენთან დაკავშირება. მიუხედავად იმის, რომ შესაძლოა იყოს უარყოფითი ბალანსი, ნებისმიერ დროს მაინც არის შესაძლებელი ჩვენთან დაკავშირება. ასევე ყველაზე აპრობირებული საშუალება ეს გახლავთ მობილური ტელეფონი. და ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ თუნდაც არ იყოს სიმბარათი ოთავსებული მობილურ ტელეფონში, 112-თან დაკავშირება შესაძლებელი არის. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ახლად ჩამოსული ტურისტებისათვის, ვიდრე შეიძენენ სიმბარათს, მათ შეუძლიათ თუკი კრიზისულ სიტუაციაში აღმოჩნდებიან და უკავშირდნენ ჩვენ და ჩვენ ჩვენის მხრივ აუცილებლად ძალიან მყისიერად ვიმოქმედებთ. ასევე ერთ-ერთი საშუალება არის, რა თქმა უნდა, მობილური აპლიკაცია ჩვენთან დასაკავშირებლად და ჩვენ გვაქვს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სერვისი, რომლითაც ჩვენ ნამდვილად ვამაყობთ. ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის SMS და ვიდეო ზარი. ეს ოთხივე ინსტრუმენტი ერთობლივად მიმართული არის იქითკენ, რომ ყველა მოქალაქეს ნებისმიერ დროს შეეძლოს ჩვენთან დაკავშირება და ჩვენ ჩვენის მხრივ ვიღებთ ვალდებულებას, რომ მათ გაუწიოთ ძალიან მყისიერი დახმარება. ბატონ გიორგი, აი რამდენ ზარზე უწევთ პასუხი ოპერატორებს დაახლოებით დღის განმავლობაში? რამდენად გვაქვს უკვე ჩვევაში, ასე ვთქვათ, საზოგადოებას, რომ როგორც კი ჩვენ გძნობთ, რომ მოხდით გამავალ მდგომარეობაში, ვეკავთ 112-ში? მე
მე ვისარგებლებ შემთხვევით და ყველა ოპერატორს გადავხდი ძალიან დიდ მადლობას იმ თავდაუზო გავის შრომისათვის, რაც ყოველდღიურობაშია მათი მხრიდან. Магалицатус შემიძლია გითხრათ რომ 2022 წელს ჩვენ მივიღეთ 4 მილიონამდე ზარი, რაც გულისხმობს იმას რომ დღის განმავლობაში საშუალოდ მართავთ ჩვენ 11000 შემთხვევას და აუცილებლად უნდა აღინიშნოს რომ არ არის მარტივი ოპერატორის პროფესია. Ნამდვილად. იქიდან გამომდინარე რომ სტრესულიც არის. სტრესული არის აუცილებლად. მიუხედავად იმის რომ ჩვენ ოპერატორები გადამზადებული სტრესის მართვის მხრივ ეფექტურ კომუნიკაციაში, მიუხედავად ამ ყველაფრისა ოპერატორი ვალდებული აი კონკრეტულ შემთხვევაში გაითავისოს ყველა ის ფაქტორი გარემოება რომელშიც იმყოფება მოქალაქე ამ გაჭირვების ჟამს და ამის შედეგად მიიღოს გადაწყვეტილებები. აქვე აუცილებლად უნდა აღნიშნო ერთი გარემოება. ხშირად ჩვენს მოქალაქეებს აღიზიანებს კითხვა დამატებით დასმული კითხვები. მაგრამ ამ შემთხვევაში ხაზგასმით კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ მას შემდეგ როგორც კი მოქალაქე ოპერატორს გადასცემს მისამართს მისამართი ავტომატურ რეჟიმში გადაცემულია კონკრეტულ სამსახურზე და უკვე დამატებითი კითხვები რომელსაც ვსვავთ ჩვენ არის აბსოლუტურად დამტკიცებული საერთაშორისო სტანდარტის მიხედვით რათა ჯგუფი ვიდრე მივა კონკრეტულ ლოკაციაზე იყოს მაქსიმალურად მომზადებული აქედან გამომდინარე მე მოქალაქეებს ვთხოვ გაგებით მოეკიდონ იმ დამატებით კითხვებს რომლებსაც ჩვენი ოპერატორები სვავენ და ხაზგასმით აღნიშნავ რომ მას შემდეგ როგორც კი მისამართს ხებულობთ ჩვენ ეს მისამართი გადაცემულია შესაბამის სამსახურს კი ბატონო თუმცა აი რა რადგან მოსახლეობის ასე ვთქვათ კრიტიკული დამოკიდებულება ვახსენეთ ხშირად არის დაგვიანებული შემთხვევებიც ხო აი ამაზეც ვისაუბროთ იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან ბევრი ფაქტორით არის განპირობებული ხშირად საცობები ხშირად ისიც რომ აი ბოლო პერიოდში ძალიან კარგი ტენდენცია ჩამოყალიბდა როდესაც 112-ის ნებისმიერ სამსახურს ძალიან კარგად ატარებენ ავტომობილები და რაღაცნაირად როგორც იქნა ამ ყველაფერს მივაღწიეთ აი ამ შემთხვევებზეც რომ ვისაუბროთ გარდა აღნიშნული ფაქტორისა კიდევ რა ფაქტორებმა შეიძლება განაპირობოს შეფერხება დიდი მადლობა ამ საინტერესო კითხვისათვის შეფერხებები ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რომელიც არსებობს განპირობებული არის ხშირად არამიზნობრივი ზარებით დიახ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ყოველწლიურად ვაანალიზებთ შემოსულ ზარებს მინდა გითხრათ რომ თუნდაც პანდემიის პერიოდში თუნდაც იმ პერიოდში როდესაც მსოფლიო მასშტაბით ყველა ცხელი ხაზი იყო გადატვირთული მათ შორის საქართველოს პრაქტიკაშიც მიუხედავად ამ სიტუაციისა ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევა გახლავთ არამიზნობრივი ზარები აქედან გამომდინარე თუ კი შევადარებთ მაგალითად გასული წლის მონაცემს მნიშვნელოვანი არის რომ 26% შევამცირეთ არამიზნობრივი ზარები 2021 წელთან შედარებით, მაგრამ მაინც ბევრი არის არამიზნობრივი ზარები. ამიტომ მე მოქალაქეებს მინდა ვთხოვო, ყოველთვის მიზნობრივად იქნეს გამოყენებული გადაუდებელი დახმარების ერთიანი ნომერი 112, რათა იმ დროს, როდესაც ადამიანს რეალურად ესაჭიროება დახმარება, სხვა პირმა არ მოაცდინოს დაკავშირების არხები და რეალურად ის ადამიანი და უკავშირდეს ვისაც ეს დახმარება ეწოდება. ნამდვილად, მე პირადად გამომცადე სისწრაფე, როდესაც მქონდა პირადი შემთხვევა რომ ბავშვი ჩამეკეტა ოთახში და დიდი მადლობა უნდა უთხრა კიდევ ერთხელ იმ ადამიანებს, ვინც მართლაც აი რა სულ რამდენიმე წუთში ჩემთან გაჩნდა და ძალიან მყისიერი დახმარება გამიწია. ბატონ გიორგი, აუცილებლად უნდა გკითხოთ ნომინაციების შესახებ, რომელშიც გახდა საქართველო გამარჯვებული. ეს არის განსაკუთრებული მოქალაქის ნომინაცია და მეორე ინოვაციური სერვისის ნომინაცია. აი გვითხარით ამის შესახებ, ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო სტანდარტების დანერგვა.
ჩვენ სისტემაში ამხრივა აქტიურად მუშაობ 2022 წელი იყო მართლაც მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ორი ტიპის ISO სტანდარტი დაუნერგეთ ჩვენ, ეს არის დამატებითი პასუხისმგებლობა ჩვენთვის, რომ ვიყოთ მაქსიმალურად მოწოდების სიმაღლეზე და ხარისხზე ორიენტირებულები. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ძალიან ჭიდრო კომუნიკაცია გვაქვს ევროპის საგანგებო ნომრის ასოციაციასთან, რომელიც განსაზღვრავს ეგრეთ წოდებულ რეკომენდაციებს წევრი ქვეყნებისათვის, რა მიმართულებით უნდა მოხდეს განვითარება, რა ინოვაციები გვაქვს, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება დასანერგად. და ამ მხრივ ძალიან კარგია, რომ ჩვენ აქტიური წევრები გახლავართ ამ ორგანიზაციაში. საკმაოდ დიდი ხანია, 2013 წლიდან. 2013 წლიდან სრულუფლებიანი წევრები გახლავართ, გადაწყვეტილებების მიღებაში ვართ ჩართულები და მიხარია, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ორი ჯილდო გვაქვს მიღებული. ერთი როგორც მაღალი პასუხისმგებლობის მქონე მოქალაქეთათვის და ამ მხრივ ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური კამპანიები. აი მაგალითად თუ შემიძლია გითხრათ, რომ გასულ წელს 4000 სკოლის მოსწავლეს ვუმასპინძლეთ ჩვენს ცენტრში. მიზანი არის ძალიან კაფიო და მნიშვნელოვანი. ჩვენს მოზარდთაობას კარგად შევასწავლოთ, თუ როგორ უნდა იმოქმედონ კრიზისულ სიტუაციებში და თავისთავად რა შემთხვევაში უნდა დაუკავშირდნენ ასთორმას. ერთ-ერთი ჯილდო ასევე, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს გახლავთ ჯილდო ინოვაციური სერვისისთვის, როგორიც არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის მოდიფიცირებული სერვისი SMS და ვიდეო ზარის მეშვეობით. ჩვენ ჩვენი მხრივ მაქსიმალურად აქტიურები ვიქნებით, გავაგრძელებთ ჭიდრო თანამშრომლობას ევროპის საგანგებო ნომრების ასოციაციასთან, რომ უფრო მეტი ინოვაცია და უფრო მეტი სიახლეები დავნერგოთ. ფაქტობრივად ბოლოს ეკითხვაზე პასუხი რა გეგმავთ სამომავლოდ? გეგმა არის ნამდვილად ამბიციური, ჩვენი განვითარება ეყრდნობა იმ კონკრეტულ სტრატეგიას და სამოქმედო გეგმას, რომელიც გვაქვს განსაზღვრული და აუცილებლად მე ვისარგებლებ შემთხვევით სამინისტროს ხელმძღვანელობას, გადავხდი დიდ მადლობას ყოველთვის ჩვენი აქტივობების მხარდაჭერისათვის და ეს მხარდაჭერა არის ერთ-ერთი გარანტი ჩვენი წარმატებისა. დიდი მადლობა გიორგის სტუმრობისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ყველა ამბიციური მიზანი აუცილებლად იქნება მიღწეული, რა თქმა უნდა. მადლობა კიდევ ერთხელ. შენგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის დირექტორი ბატონ გიორგი არსაშვილი პასუხობდა დილის პალიტრის კითხვებს.